მეგობრებო, ესეთი გაშლა უნდა გაგიკეთოთ ახლა, თემატიკა არ იქნება. უბრალოდ რაღაცნაირად არ მომასვენა. მომინდა რომ ეს თემატიკა კონკრეტულად გამეკეთებინა საერთო გაშლად და ვისთვისაც მნიშვნელოვანია, სავარაუდოდ ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა გადმოგცეთ და ვისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება ეს ენერგეტიკა და მიხვდებით, რომ თქვენზეა, აუცილებლად კომენტარებში დამიწერეთ, გააზიარეთ, რომ შესაძლებელია ვისაც ნანახი არ აქვს ჩემი გვერდი, ჩემი ორივე გვერდი TikTok-იც, YouTube-იც თქვენი დახმარებით, თქვენი გაზიარებებით შეძლონ რომ იხილონ და გამოიწერონ ასევე მათაც მიიღონ საკუთარ სასურველ კითხვებზე პასუხები. მოკლედ, ლაიკები არ დაგეზაროთ. თუ შეატყობთ, რომ თქვენთვის არის, უყურეთ ბოლომდე, თუ შეატყობთ, რომ თქვენთვის არ არის, უბრალოდ შეგიძლიათ სიყვარულით დამილაიკოთ და უყუროთ სხვა დანარჩენ ვიდეოებს ჩემ გვერდზე პირადი გაშლებისთვის პირადში. გაშლა არის, არ ვიცი ვთქვი თუ არა, ინფორმაცია თქვენი ანგელოზისგან, თქვენი მფარველი ანგელოზისგან, რაღაცა მინიშნება, რაღაცა ინფორმაცია, ვნახოთ რა მოდის ინფორმატიულად, ენერგეტიკულად თქვენთვის. პირველ რიგში რომ მიხვდეთ, რამდენად თქვენია ეს გაშლა, მიხართ ახლა რა ენერგიებში ხართ თქვენ დღესდღეობით. ათიან ჟეზლიო, შეიძლება რაღაცა რთულ გზას ადგეხართ. ეს არის რთული გზა ერთ-ერთი თქვენი ცხოვრების მონაკვეთის, სადაც მთელი პასუხისმგებლობები არის თქვენზე დაკისრებული, შეიძლება ოჯახობრივი, შეიძლება ფინანსური პასუხისმგებლობა, შეიძლება ვიღაცის სამუშაოსაც ამჟამად ასრულებთ, დაკისრებული გაქვთ ერთგვარად, სხვა ადამიანები მაგალითად ჩვეულებაში არიან და მათი მოვალეობებიც თქვენ დაგაკისრეს და ცოტა უკვე ზედმეტად რთული არის თქვენთვის აი ამ ტვირთების ზიდვა, ყველას თქვენ თქვენი გაქვთ საერთო გაშლაში და საერთო ყველა სიტყვა არ ემთხვევა და ტყუილა უბრალოდ ნუ მიწერთ ხოლმე რომ აი ეს არ დამემთხვა, ყველა გაშლა ყველასთვის არ იქნება საერთო გაშლა, საჭირო ინფორმაციას პოულობს ადამიანი მისთვის საერთო გაშლებით. დეტალური ინფორმაცია და უფრო მისაღები ხდება პირად გაშლაში, ამიტომ ვაკეთებ პირად გაშლას მე და ყველა თაროლოგი უფრო სიზუსტით, ვიდრე საერთო გაშლა, მაგრამ საჭირო ინფორმაციას ღებულობთ საერთო გაშლებიდან. მოკლედ, რთულ ვითარებაში ხართ, რთულ გზაზე ხართ, შეიძლება დიდი გზა გელით გგონიათ, მაგრამ მინდა გაგახაროთ ერთგვარი სპოილერი, რომ ამაზე რთული გზა ამ სფეროში რა მიმართებითაც ახლა თქვენ ხართ და გრძნობთ, დამობა ენა. თქვენ პასუხისმგებლობას თქვენ ბეჭებზე ატარებთ, ასე ვიტყოდი, ამაზე მეტი რთული არ გექნებათ, იმიტომ რომ ეს არის ათიან ჟეზლი, 11 ჟეზლი და 12 და 15 აღარ არსებობს. ეს।